ქურდობის ფაქტი ჩაქვში უცნობმა პირებმა თამარ მეფის ქუჩის 21 ნომერში არსებული საწყობიდან 10000 დოლარის ღირებულების საქონელი მოიპარეს. ჟუჟუნა ჯიჯავაძე იპოთეკური სესხის გადაუხდელობის გამო სახლიდან გამოასახლეს და მას აღნიშნულ საწყობში საკუთარი საოჯახო ნივთები ჰქონდა შენახული. დაზარალებული სამართალდამცავ უწყობებს ოპერატიულ გამოძიებას რეგიონისა და ცენტრალურ მთავრობებს კი იპოთეკური სესხებით დაზარალებულების პრობლემების საბოლოოდ გადაწყვეტას თხოვს. ფაქტს სამოქალაქო მონიტორინგის ხელმძღვანელიც გამოეხმაურა. ქურდობის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც საცავში უკანონო შეღწევით შემოვედი შენობაში, მერე დავინახე ფანჯრიდან რო იყო შეტეხილი ყველაფერი, მიმართე 112-ს. დიდი ზარალი, წაღებულია ძალიან ბევრი რაღაცა და მივმართა გამოძიებას, რომ დროულად ჩატარდეს და მთავრობიდან დახმარება, რომ სამი ბავშვი ვარ გარეთ, ამ ხელა ზარალი მომადგა. ცოტა ყურადღებას მოვითხოვთ, რომ რადიკალურ ზომებს უნდა გადავიდე, ვიშიმშილო უნდა სამი შვილის დედამ. ორი წელია გარეთ ვართ, ამ ქვეყანაში ყველა და ყველაფერი დაუცველია. ოჯახები, ბავშვები, მძარცველებისგანაც კი ვერ გვიცავს შესაბამისი ორგანო. ხელისუფლებას კი ჩვენ გასაჭირი არ აღელვებს. დროულად გადაჭრან იპოთეკით დაზარალებული ოჯახების პრობლემა წინააღმდეგ შემთხვევაში სულ გავიღუპებით და ისიც აღარ შეგვრჩება, რაც ეხლა გვაქვს. საქართველოს მთავრობამ და ასევე აჭარის მთავრობამ იპოთეკით დაზარალებული ოჯახების ბედი უნდა გადაწყვიტოს ბოლოს და ბოლოს და არ არის საჭირო, მე ვფიქრობ, თითქმის ყოველდღიური აქციები და ის, ვისაც ეკუთვნის რეალურად დახმარება, უნდა დაეხმარონ.